ორი მშვენიერი გოგონა, რომელსაც ჰქვიათ მანიკო გვაჭანიძე, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მანიკო გვაჭანიძე კვლავ ჩვენთან ერთად არის. ჩვენ გადაუღეთ მცირე მინი სკეჩები მანიკო გვაჭანიძეებს, რომელსაც აი ახლა გთავაზობთ. I'm so fancy. You already know. I'm in the spotlight. From LA to Tokyo. სარკავაფე ფირიქი. რა ლამაზია არა შემოდგომის თბილისი? გულამაზესია. ყვითელი ფოთლებით რა ლამაზია. შვენიერი. ზეც რაღაც ხვანაირად აღწევს, ხო? გიშდები თბილისის მზეზე. ე, ნახე? ქორი გაიჩითა. ქორი? ქორი. აუ რა კაი ამისია. ოღარ გავისეი, როდ გოგონა. რატომაც არა. ამჟამინი. რა მატორია? აუ რა ვალი ტყავის სალონი. ყლიპავს ბერს. კარგად იდგამს ზმა ახმარცე. წეწავ. აა მუსიკა ჩამირდა. აუ მიდი რა. ციკადენ. აგარი. აუ რა მიწორდება ბიჭო რა ახარ. აა შეიძლება გეგი ვინა თქვი. აი. დავია. უ! უ! არი დარდო დაიაე. აპა რა, გასე იყო მაინ. აბა, არ უქნია გამჩენს. ვალადე, სარკავაფე ფირიქი. რა ლამაზია არა შემოდგომის თბილისი? გულამაზესია. ყვითელი ფოთლებით რა ლამაზია. შვენიერი. ზეც რაღაც ხვანაირად აღწევს, ხო? გიშდები. აუ რა კაი ამისია. ოღარ გავისეი, როდ გოგონა. რატომაც არა. ამჟამინი. აუ რა ხეცია შეხე. რა მატორია? You already know. I'm in the spotlight. From LA to Tokyo. Aba! Dedim! Tutkulusuzun sesi. Nahe? Kori gayi çita. Kori? Kori. Hau! Hau! Uyandı yalnız! Hau! ვაუ! ორი მშვენიერი გოგონა, რომელსაც ჰქვიათ მანიკო გვაჭანიძე, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მანიკო გვაჭანიძე კვლავ ჩვენთან ერთად არის. ჩვენ გადაუღეთ მცირე მინი სკეჩები მანიკო გვაჭანიძეებს, რომელსაც აი ახლა გთავაზობთ. I'm so fancy.